ვიეტნამში ციხიდან ცნობილი დისიდენტი მღვდელი გაათავისუფლეს. 2007 წელს ის ინტერნეტი დემოკრატიული რეფორმების ჩატარების მხარდასაჭერი კამპანიის მოწყობისთვის გაასამართლეს. სახელმწიფოს წინააღმდეგ ღია პროპაგანდისთვის მას 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. აქამდე უცნობია არის თუ არა ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება საბოლოო, თუ უფლებადამცველი ციხიდან მხოლოდ სამედიცინო დათვალიერების გამო გაათავისუფლეს. გასულ წელს დისიდენტმა რამდენიმე შეტევა გადაიტანა, რის შემდეგაც ის ნახევრად პარალიზებულ მდგომარეობაში იმყოფება. ვიეტნამის ოფიციალურ პირებს ამ ფაქტის შესახებ კომენტარი არ გაუკეთებია.